Ministris Irakli Gharibashvilis ganzkhadebit tavdatsvis qopili ministris David Kezerashvilis sakmeze sakartvelos prokuratura gamoziebas gaagrdzelebs rogorts premieri ambobs Kezerashvilis mzime danashaulebebi ukavshirdeba amitom samartlebrivi zomebi ikneba miqebuli Saprangitis prokuratura tsarmoadgena mkhares ჩემი ინფორმაციით ასე არის და ამის გადამწყვეტ ძალიან მარტივად შეიძლება ასე რომ დასვის მხარემ უბრალოდ უბრალოდ სამართლომ არ გაითვალეს ენა წარდგენილი მტკიცებულებები და მან მიიჩნია რომ გეზერაშვილი ამ შემთხვევაში თუმცა ეს არც რომ ეს პროცესი არ დამთავრებულა გეზერაშვილის პროცესი მიმდინარეობს სამართლოს ჩვენთან და მე დარწმუნებული ვარ რომ სამართალს მის შემთხვევაშიც ჩვენ აუცილებლად მივახცევთ